Soplis programis monitoringi Kobuletshi koalitsia Kartuli Otsnobis tsevrma journalistebs sakutari kulebis shedegebi gaatsno. Dakureba matchuana rom samushaobis jer mkholod 10% ia shesrulebuli. Municipalitetis gamgeobashi ki am kitkhvaze erti pasokhi aqt dghemde proektebi mkholod mushavdeboda. Municipalitetis khelmzghaneli pirebi pirobas deben rom samushaobi agustos bolos dasruldeba. Kobuletis municipalitetma 2012 წელს სოფლის მხარდამჭერი პროგრამისთვის ცენტრალური ბიუჯეტიდან 15000 ლარამდე მიიღო. Კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის სულხან ოქროპირიძის მტკიცებით პროგრამის ფარგლებში დაგეგმილი სამუშაოების ჯერ მხოლოდ 10%-ია შესრულებული. ჩვენ ფიქრობთ, რომ როგორც 2010 წლის ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნების დროს მიმდინარე წესაც ხელისუფლება ემზადება ამ აკუმულირებული თანხებით, რომ წინა საარჩევნო პერიოდში ფართოდ გაშალოს თავისი საქმიანობა სოფლებში, რითაც მოახდენს ამომრჩევლის მოსყიდვა გადაბირებას. Პოლიტიკოსების მიერ ჩატარებული მონიტორინგის გადამოწმება ტელეკომპანია მეცხრე არხმა რამდენიმე სოფელში სცადა. პროგრამის ფარგლებში სოფელ ოქტომაში წყლის წისქვილის სარეაბილიტაციო გეგმის მიხედვით 6287 ლარია გაწერილი, თუმცა ადგილობრივი მოსახლეობა ამბობს, რომ წისქვილის ასამუშავებლად 2000 ლარი საკმარისია. სოფელში წისქვილი ჯერ არ მუშაობს. წისქვილი გაკეთეს და სკოპში მოიყვანო, ალბათ 500 ლარიდან ზევით დაჭირდება. დასაკეთებელი ბევრი რამეა შვილო. ძალიან ბევრი რამე. რა ვიცი, გინდა გზა იყოს, გინდა წისქვილი იყოს, გინდა რა ვიცი, ყოლიფერი. სოფელ კოხში პროგრამის თანახმად ცეკვის გუნდს ფორმა უნდა უყიდონ. ადგილობრივები ამბობენ, რომ სოფელში ქორეოგრაფიული ანსამბლი საერთოდ არ არსებობს. ამ სოფელში პროგრამით გათვალისწინებული არც აგურის მოსაცდელია. მოსახლეობა კი სკოლის რეაბილიტაციას ითხოვს, რაც პროგრამაში არ წერია. ფორმები ძირითადად ახლა მე მასალებიდან ინფორმაცია ჯერ არ გამიგია და ის ვიცი რომ მე აქედან ბავშვები ფორმით ეგეთ მათი ნაყიდი ფორმები აქვს მე ბავშვებს, ზოგი სხვისი ნაკონი, ზოგი რაც ხა გაჭირვებით ნაყიდი. მეცხრე არხის შეკითხვაზე 2012 წლის იანვარში დამტკიცებული გეგმის შესრულება აქამდე რატომ არ დაწყებულა, გამგებლის მოადგილე განმარტავს, რომ აქამდე მხოლოდ საპროექტო სამუშაოები მიმდინარეობდა. პროგრამის დასრულებას კი მოსახლეობას აგვისტოს ბოლოსთვის პირდება. პროექტი მიმდინარეობს ამ ეტაპისთვისაც. მიმდინარეობაში იგულისხმება, რომ პირველი ეტაპი არის მოსახლეობასთან შეხვედრა, რაც იგულისხმება, რომ თითოეულ თემში, თითოეულ სოფელში ჩატარდა საერთო კრებები. ჭახათის თემსა და სოფელ ქობულეთში სოფლის მხარდამჭერი პროგრამის შესახებ მოსახლეობას ინფორმაცია არ აქვს.